მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ფსიქოთერაპევტი ბატონი მამუკა ბადრიძე. მოგესალმებით, ბატონო მამუკა და მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისათვის. დღევანდელი ჩვენი საუბარი შეეხება სპორტს და ფსიქოთერაპიას. რამდენად ფსიქოთერაპიულია სპორტი, ვარჯიში, ზოგადად ცნობილია, რომ ფიზიკური ჯანმრთელობისთვის ეს არის ბაზა ჯანმრთელობის, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია მოძრაობა, ძილი და კვება. რაღაცნაირად სამკუთხედს ვეძახი ამას. და ძილი და კვება ცალკე საუბრის თემაა, რა თქმა უნდა, მაგრამ სპორტი და მოძრაობა არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი, როგორც ფიზიკური განვითარებისთვის, ისე ფსიქოლოგიური განვითარებისთვის, იმიტომ რომ ადამიანი თავის სხეულთან რაღაც კონტაქტში თუ არ შევიდა, მას ძალიან გაუჭირდება ზოგადად ემოციების ამოცნობაც კი, იმიტომ რომ სხეული არის ის ინსტანცია, რითიც ვართ ჩვენ მოსულები ამ სამყაროში, სხეულებში ვართ, ხო? და ჩვენ იმის მიღმა ბევრ ამას და ძალიან ბევრ ამას ვერც ვამჩნევთ და ვერც ვხედავთ ზოგჯერ. და სხეული გრძნობს, სხეულს ახსოვს, სხეული არის ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, ინდიკატორი ხშირ შემთხვევაში. და როცა გვიჭირს პირველ რიგში შეიძლება სწორედ სხეულით ვიგრძნოთ, ზოგჯერ გააზრებამდე ადრე ხდება ეს. და სპორტი არის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი საშუალება ამისთვის და დღეს საქართველოს ძალიან სპორტული ერია, ზოგადად სპორტის მოყვარეც, მოდი ესე ვიტყოდი მე და ჩვენ გვაქვს ბევრი მათ შორის ისეთი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ჩვენია, აი ჭიდაობა მაგალითად, რაგბი, იგივე რა ვიცი. ფეხბურთიც გახდა ჩვენი, მიუხედავად იმისა, რომ ძირითადად სპორტის სამშობლოდ ინგლისი ითვლება ხესეთი, ყველამ ვიცით. თითქოს ძალიან ბევრი სახეობა შვა ინგლისმა, რომელიც დღეს მთელ მსოფლიოში პოპულარულია და ეს ზოგჯერ ადამიანები ცხოვრობენ ჩემპიონატიდან ჩემპიონატამდე, ცხოვრობენ, ვთქვათ, ევროპის თუ მსოფლიო ჩემპიონატებით, მას ელოდებიან, ემზადებიან, იმიტომ რომ კი, სხვაში ძალიან დიდი ემოციური ისიც არის, კარუსელიც არის, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობენ, შეიძლება ადამიანს რაღაცა პრობლემები შეექმნას ამის გამო, მაგრამ ძალიან დიდი ძვრა გამოიწვია თუნდაც საქართველოში ბოლოდროინდელმა აღმავლობამ ფეხბურთის, რაგბის, ჭიდაობის ყოველთვის იყო, მაგრამ აი ბოლო დროს რაღაც განსაკუთრებული რეზონირებას იწვევს ჩვენში. აი ამ თემებზე რო ვისაუბროთ ზოგადად და თქვენ როგორც ფსიქოთერაპევტი როგორ უყურებთ სპორტს და კონკრეტულად ნებისმიერ სპორტს, მათ შორის ფეხბურთს. კი ბატონო, მე არა მარტო როგორც ფსიქოთერაპევტი, არამედ როგორც ადამიანი და როგორც მამაკაცი ვუყურებ ძალიან პოზიტიურად. ეხლა რაც შეეხება სპორტს თავის დროზე ჯერ კიდე პიერ დე კუბერტენმა როცა ეს ოლიმპიური მოძრაობა დაიწყო ძირითადად რატო? ეს იყო განათლებული კაცი, რომელიც ინტელექტუალურ სფეროში მოღვაწეობდა და უშუალოდ შეხება ჰქონდა უმაღლეს სასწავლებლებთან. მაგრამ უმაღლეს სასწავლებლებში დაინახა, რომ მხოლოდ ესე იგი ყურადღება ექცეოდა მხოლოდ ინტელექტუალურ განვითარებას, საგნებლის რაღაცა წვდომას, მაგრამ არანაირ ფიზიკურ დატვირთვაზე ლაპარაკი არ იყო. და ამ კაცმა გადაწყვიტა, რომ მოეფიქრებინა რაღაცა ისეთი ფორმა, რომელიც ასე ვთქვათ ფიზიკურ დატვირთვას რაღაცნაირად ამ სტუდენტებში გააღვიძებდა, მაგრამ ამ ფიზიკური დატვირთვისთვის მარტო უნივერსიტეტში ან უმაღლეს სასწავლებელში მიხვიდე და თქვა, რომ ეს ესე უნდა დაიწყოს, ასეთნაირად არ გამოვიდა. ამიტომ გადაწყვეტა მოეფიქრებინა რაღაცა ისეთი სპორტული ღონისძიება, რომელიც იქნებოდა საყოველთაო. ანუ ამ ადამიანს არ ჰქონდა აქცენტი გაკეთებული მხოლოდ მაგალითად ფრანგულ უმაღლეს სასწავლებელზე, უნდა რომ მოეცვა მსოფლიოსთვის. მსოფლიო მოეცვა თავისი სპორტის გამაჯანსაღებელი იდეით. და ზუსტად ამ პერიოდში სადღაც 1892 წელი იყო, თუ არ ვცდები, გათხრები დაიწყო საბერძნეთში და საბერძნეთში ქალაქ ოლიმპიაში აღმოაჩინეს ეს ძველი ნაშთები, ასე ვთქვათ, წარსული ცივილიზაციის და სპორტის დიდების ნაშთები და ამან იფიქრა, რომ ეხლა ეს აღმოაჩინა, ეხლა უკვე საყოველთაო იდეაც უნდა სპორტებში გაეკეთებინა და დაიწყო ადამიანო, ასე ვთქვათ, ოლიმპიური იდეის, ასე ვთქვათ, გავრცელება ჯერ საფრანგეთში და მერე შესაბამისად მსოფლიოში და მე რაღაც ისეთნაირად გამოვიდა, რომ ეს სადღაც 4 წელიწადში მოკლედ ჩატარდა პირველი ოლიმპიადა.
და ეს პირველი ოლიმპიადა იყო სადაც 1896 წელს, მაგრამ ეხლა ფიზიკური განვითარებაა, მაგრამ თვითონ იმდენად, რამდენადაც ძალიან განვითარებული კაცი იყო, მიხვდა რომ მხოლოდ ფიზიკური განვითარება, ამ შემთხვევაში სპორტი, არ იძლევა იმას, რომ ადამიანმა მაგალითად რაღაც საფეხურზე აიწიოს თვისობრივად, ანუ თავისი ფიზიკური განვითარებით, თავისი მიღწევებით და მიხვდა რომ ფსიქოლოგიას თურმე სპორტში საჭირო ყოფილა. და ამასთან დაკავშირებით, სპორტთან დაკავშირებით, სადღაც მე-20 საუკუნის დასაწყისში თუ არ ვცდები, გააკეთა კიდევაც ნაშრომიც ჰქონდა ასეთი, რომელსაც ერქვა ფსიქოლოგიური ნარკვევები. ну თქვენ წარმოგიდგენთ, ამაზე ეს კაცი ფიქრობდა ჯერ კიდე 100 წლის წინ. ხო და რაც შეეხება იმ სპორტს, ასე ვთქვათ, საქართველოსთან დაკავშირებით, თქვენ მართალი ბრძანდეთ, საქართველო მართლა ისეთი სპორტული ერია და ჩვენ ძალიან დიდი წარმატებები გვაქვს. ეხლა მაგალითად ამ წარმატებაზე გამახსენდა ისეთი დიდი ქვეყანა, როგორც ინდოეთი, მაგალითად არ ყავს ოლიმპიური ჩემპიონი. ჩვენ მაგალითად ყავს ოლიმპიური ჩემპიონები. არა, არ ყავს მილიარდ ნახევარი უნდა იყოს. ხო, წარმოვიდგინეთ და ჩვენ ამ დროს ყავს ოლიმპიური ჩემპიონები, გნებავთ ადრე დამოუკიდებლობამდე, თუნდაც ახლა. და მართალი ბრძანეთი ჭიდაობაც და მაგალითად სპორტის სხვა სახეობებიც, რომლებიც ჩვენთვის მაგალითად ორგანული იყო, იგივე ფეხბურთიც, რომელმაც წამოიწია წინაპრებზე, ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ სპორტი მხოლოდ როგორც ასეთი ვერ განვითარდება ვერანაირად თუ სპორტს არ აქვს ფსიქოლოგიური მხარდაჭერა. გნება ფსიქოთერაპიული მხარდაჭერა. ამ კუთხით მიუხედავად ძალიან ბევრი წარმატებისა და ბევრი ახალი ნაბიჯისა სპორტში, საქართველოს სამწუხაროდ არ გვაქვს ახალ ველოვითარება და ეს ვითარება რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს. ესაც ძალიან მნიშვნელოვანია. აი თქვათ ხო არის ზოგჯერ აი ნაცარქექია რო ავიღოთ ხო? ტექნიკა და ასე ვთქვათ მოხერხებულობა უპირისპირდება ძალას, ხო? ეს ამ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი იყოს ძალიან ღონიერი და ძალიან ფიზიკურად ძლიერი, მაგრამ ვერ მოახერხოს ვერაფერი, იმიტომ რომ ან შეეშინდეს, ან რაღაცა დათრგონული იყოს, ან მის ცხოვრებაში მიმდინარე პროცესი იყოს ისეთი, რის გამოც ვერ ახერხებდეს რაღაცის თუნდაც მოქმედებას და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთის მხრივ როგორც ფიზიკური ძალა, ასევე ტექნიკური მისი მომზადება და ამ ტექნიკურთან ძალიან ახლოს არის ზუსტად ფსიქოთერაპია, იმიტომ რომ სიმსუბუქე ადამიანის და აი რაღაც ემოციური განიავება რო შეუძლია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იგივე შეჯიბრის წინ, იგივე ვთქვათ რაიმე ვთქვათ ჩვენ ხშირად გვინახავს წარმატებული ადამიანი, რომელიც შეიძლება ვთქვათ ადგილობრივად ძალიან კარგად აკეთებს ყველაფერს, მაგრამ გადის საზღვარგარეთთან სადმე და იქ თითქოს შეცვალეს სხვა ადამიანი. თუნდაც დილას როგორ გაიღვიძა თუ რა ვიცი რა ამბავია, მის ოჯახში რა ხდება თუ მის ქვეყანაში, ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და აი ეს რო არის რეკორდი ფილმი ხო გახსოვთ ქვას რო ისვრის და რაღაცა და გჭირდება мотиваცია. ცოტა ღიმილის მომგვრელია შეიძლება ეს мотиваცია იქ რაც არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს სპორტსმენს კონდეს როგორც შინაგანი, ასე გარეგანი мотиваცია. ანუ დაფასებაც ერთის მხრივ საზოგადოებაში და მეორეს მხრივ შიგნიდან ძალიან დიდი სიყვარული. აი თქვენ როგორც ფსიქოთერაპევტი როგორ მუშაობთ სპორტსმენებთან და რას თავაზობთ მას? აი ზუსტად რა პრობლემებით მოდიან თქვენ? დიახ. მე მუშაობ ასე ვთქვათ იმ მეთოდით, რომელიც მეთოდსაც ამ შემთხვევაში მე წარმოვადგენ, ეს არის ჰუმანისტური მიმართულების პოზიტიური და ტრანსკულტურული ფსიქოთერაპია. და ამ მიმართულებას პოზიტიურ ფსიქოთერაპიას აქვს ძალიან ბევრი რესურსი საიმისოდ, რომ სპორტსმენებთან და არა მარტო სპორტსმენებთან, რა თქმა უნდა, იმუშაოთ ეფექტურად. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რას, იმიტომ რომ მოგახსენებათ ჩვენი მიმართულება, ასე ვთქვათ, არის ჰუმანისტურის და ფსიქოდინამიური მიმართულების ზღვარზე. ჩვენთან მაგალითად ანალიზი არის ფსიქოდინამიური და თერაპია გვაქვს ჰუმანისტური. მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები. ჰუმანისტურ მიმართულებებში როგორც წესი სტრუქტურული მიმართულებები, ჰუმანისტური მიმართულების სტრუქტურული, მაგალითად სტრუქტურულად დალაგებული ფსიქოთერაპიული მეთოდი თითქმის არ არსებობს, მაგრამ პოზიტიური ფსიქოთერაპია ამ შემთხვევაში არის გამონაკლისი. ჩვენ გვაქვს მაგალითად ისეთი
გადაწყვეტები მაგალითად პრობლემებს, რომელიც მაგალითად სპორტსმენს ყველანაირად ხელს შეუწყობს. აი ასე მაგალითად გეტყვით, ესე იგი პოზიტიურ ფსიქოთერაპიაში არსებობს რამდენიმე ძირითადი პრინციპი. არის 6 ძირითადი პრინციპი, ეს არის ტრანსკულტურულობის პრინციპი, უნიკალურობის პრინციპი, ბალანსის პრინციპი, იმედის პრინციპი, კონსულტაციის პრინციპი და თვითდახმარების პრინციპი, მაგრამ ამ 6 ძირითადი პრინციპიდან რომელიც როგორც ადამიანს, ასევე სპორტსმენს ერგება, განსაკუთრებით უნდა გამოვყოთ ჩვენ ორი მნიშვნელოვანი პრინციპი. ეს ორი მნიშვნელოვანი პრინციპი არის ბალანსის პრინციპი და იმედის პრინციპი. ეხლა ბალანსის პრინციპის მიხედვით პოზიტიურ ფსიქოთერაპიაში ცხოვრება იყოფა 4 სფეროთ. ესე იგი, ერთი სფერო არის სხეული, მეორე სფერო არის საქმიანობა, მესამე სფერო არის კონტაქტი, მეოთხე სფერო არის საზრისი და ფანტაზია. საზრისი და ფანტაზია იგულისხმება რწმენაც, ღმერთისადმი დამოკიდებულებას და ასე შემდეგ. აქ ჩვენი მთავარი პრობლემა რაში მდგომარეობს, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი მოდის, ანუ ადამიანს რომელსაც გააჩნია ფსიქოთერაპიული პრობლემა, რისთვისაც ჩვენთან მოდის, ესე იგი ბალანსის ჭრილით თუ შევხედავთ, აქ არის დარღვეული, ანუ ან ფიზიკური მომენტი აქვს, ფიზიკური სფერო აქვს გაძლიერებული და საქმიანობის სფერო აქვს დაკლებული, ან საქმიანობა აქვს ძალიან გაძლიერებული და შეიძლება კონტაქტი საერთოდ არ ქონდეს. ან სულად საზრიშია და იქ ფიზიკური მომენტი არ ქონდეს, კონტაქტი არ ქონდეს, საქმიანობის მომენტი. ჩვენი ძირითადი ამოცანა არის ხოლმე ის, არა ის, რომ მომატებული მაგალითად სფეროში, მაგალითად საქმიანობის სფეროში მომატებული ნიუანსები დავწიოთ და არავითარ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ის, რომელიც არის დაკლებული. მაგრამ გარდა ამისა, ესე იგი ჩვენ ბალანსისაკენ როდესაც ვისწრაფით, ამის მერე მოდის იმედის პრინციპი და ეხლა იმედის პრინციპი რაში მდგომარეობს? ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი, რომელიც აღმოაჩინა ჩვენი მიმართულების ფუძემდებელმა თავის დროზე. აქ არის ძირითადად იმედის პრინციპი ეფუძნება ადამიანის ორ ძირითად საბაზისო პრინციპს. ესე იგი, ეს არის სიყვარულის პრინციპი, და ისა ცნობიერების პრინციპი. ეხლა სიყვარულის პრინციპი და ცნობიერების პრინციპი ეს თავისთავად იყოფა უკვე უნარებად. ასე ვთქვათ, ესე იგი, როგორ არის იცით, ესე იგი, ცნობიერების პრინციპი, ცნობიერების უნარი, ასე ვთქვათ, იყოფა თავისუფლად 13 აქტუალურ უნარად. და სიყვარულის უნარები, სიყვარულის ძირითადი საბაზისო უნარი იყოფა 13 აქტუალურ უნარად. თუმცა ეს არის ესე იგი განსხვავებული ერთმანეთისაგან. სიტყვა ძალიან უარ გამიგზავნა, დაახლოებით ვიტყვი, რომ პოზიტიურ ფსიქოთერაპიაში ჩვენ გვაქვს 4 ძირითადი კონფლიქტი. ეს არის ესე იგი, აქტუალური კონფლიქტი, საკვანძო კონფლიქტი, საბაზისო კონფლიქტი და შინაგანი კონფლიქტი. ესე იგი, აქტუალური კონფლიქტი და საკვანძო კონფლიქტი მუშაობს მხოლოდ ეს არის გაცნობიერებული კონფლიქტები. და საბაზისო კონფლიქტი და შინაგანი კონფლიქტი მუშაობს გაუცნობიერებელ კონფლიქტებზე. ანუ ესე იგი, როდესაც ადამიანს აქვს რაღაცა პრობლემა, რომელიც არის გაცნობიერებული პრობლემა, ეს განეხილება მაგალითად იმ 13 აქტუალური უნარით, რომელიც არის შემეცნებითი უნარები. 13 შემეცნებითი უნარი. მაგალითად ეს უნარებია ჩამოთვალოთ: პუნქტუალობა, სიზუსტე, პირდაპირობა, გულმოდგინება, სანდოობა, ყაირათიანობა, კეთილსინდისიერება. მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე განხილვა გადადის უკვე ადამიანის, ასე ვთქვათ, შესწავლას ვიწყებთ და განხილვა უკვე გადადის, ასე ვთქვათ, არაცნობიერ დონეზე, ამ შემთხვევაში არის უკვე, ესე იგი, საბაზისო კონფლიქტი და შინაგანი კონფლიქტი. მაგრამ აქ უკვე შემოდის უკვე სიყვარულთან დაკავშირებული აქტუალური უნარები. ეს აქტუალური უნარებია, ესე იგი, დრო, იმედი, სიყვარული, კონტაქტი, ეჭვიანობა, თავდაჯერება, მთლიანობა, მისაბაძი მოდელი. ხო და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები და ძირითადად როდესაც ადამიანს აქვს შესაძლოა დარღვევა, ძირითადად არის რომელიმე უნარში, ან არის სიჭარბე, ან არის ნაკლებობა. და ჩვენ მოკლედ მუშაობთ ამ სიჭარბის, ასე ვთქვათ, ნორმალურ დონეზე დასაბრუნებლად, ან ნაკლებობის ნორმალურ დონეზე მოსამატებლად. და ამაზე ვიყენებთ უკვე ბალანსის მოდელს და მოკლედ დაახლოებით ასეთი რაღაცა. ძალიან საინტერესოა, მამუკა, და რაღაცნაირად თითქოს გაიდლაინები გაქვთ, პირდაპირ არის რაღაცნაირად, ანუ წესები გარკვეული, როგორ უნდა იმუშაო ადამიანთან. ეს ძალიან კარგად მუშაობს კონკრეტულ პრობლემებზე ნამდვილად და არის თავისებურად ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ
თქვენ სწორად ბრძანეთ ჰუმანისტარში და გეშტალტი იქნება თუ კლიენტ-ცენტრირებული, იქ ცოტა განსხვავებული მიდგომა აქ და ახლა, თუმცა აქ და ახლა ყველგან არის, რა თქმა უნდა, საკუთარი თავის უკეთესი ვერსიის და აბსოლუტურად თანაცხოვრებაზე გადის. თითქოს აი ერთად გავდივართ ამ ცხოვრების რთულ პერიოდს, მაგრამ აი თქვენ რა ბრძანეთ, მე ძალიან დამაინტერესა აი ამ 4 პუნქტმა, რაც თავიდან ბრძანეთ, ხო? და აი სადაც ბალანსიც არის და კონტაქტიც, საქმიანობაც, რაც თავდაჯერებაც, ხო? აი კონტაქტში რა იგულისხმება? ადამიანის ურთიერთობა საკუთარ თავთან თუ სამყაროსთან თუ სხვა ადამიანებთან? ორივე. იგულისხმება როგორც საკუთარ თავთან, ისე სამყაროსთან ურთიერთობა. გააჩნია პრობლემა რა მიმართულებით აქვს. ანუ თითეული რო ჩაიშალოს, ხო? ძალიან საკმაოდ დიდი ქოლგა არის ქვეშაც, ბევრი რამე მოყვება, ხო? იმიტომ რომ ბუნებრივია ხა ესე მარტივი არ არის, სწორედ კონტაქტი არის ერთ-ერთი ჩვენი ძალიან სერიოზული გამოწვევა ცხოვრებაში, ხო? როგორ ვახერხებთ ჯერ საკუთარ თავთან კონტაქტს, მერე ვთქვათ სამყაროსთან. აი ამ კონტაქტიდან რო ამოვიდეთ, ვთქვათ იგივე სპორტსმენისთვის რა უნარჩვევები არის მნიშვნელოვანი, არა მარტო კონტაქტის, იგივე ბალანსიდან რო ამოვიდეთ. ასევე რაც ბრძანეთ, იმიტომ რომ ბალანსი არის ძალიან მნიშვნელოვანი მცნება ჰომეოსტაზისთვის, იმიტომ რომ ადამიანი არის ერთი დიდი რაღაც ორკესტრი, რომელშიც ეს ბალანსი და ვთქვათ თვითრეგულაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. თვითონ ორგანიზმსაც აქვს, ფსიქიკასაც აქვს და ადამიანი როგორ იყენებს ამ რესურსს ძალიან მნიშვნელოვანი. აი სპორტსმენთან მუშაობის დროს ერთად რა პრობლემები აქვს? შებოჭილობა, ეს ვთქვათ რაღაც სირცხვილი, აი მე მქონია ხომ ეს შემთხვევა რომ მაგალითად ამბობენ რომ მაგალითად ფეხბურთელი ხო რომ გავდივარ მოედანზე ზოგჯერ თვალებში მიბნელდება და მარტო ხედავ იმ ადგილს სადაც მამა ჩემი ზის და მაგს დანაშაულის განცდა რომ მე მას წყალში არ ჩაუყარო ის შრომა რომელიც მან ჩემში ჩადო და ამის გამო შეიძლება ბურთი ვერ დავინახო და შეიძლება რაღაცა თითქოს ტრანსში ვიყო მომისმენია მსგავსი რამე ან კიდევ ბევრი პრობლემა შეიძლება ქონდეს ადამიანს იმდენად მაღალი იყოს ღელვა რომ ამ ღელვის გამო აზროვნება რა ძალიან ჭირდება სპორტსმენს ხო სპორტული აზროვნება იგივე ინტელექტი სპორტული რომელმაც შეიძლება რაღაცნაირად დაიწიოს იმის გამო რომ ამ ღელვამ დათრგუნოს კოგნიტური ელემენტი აი აქ როგორ მუშაობთ, როგორ აქრობთ აი ამ ხელვას? ამ შემთხვევაში ეგზისტენციალური რამდენ შეიძლება მივიდეს ხო ადამიანის მესმის. მე როგორც წეგან აღნიშნე, ესე იგი ჩვენი, ასე ვთქვათ, პოზიტიური ფსიქოთერაპია იყოფა 4 კონფლიქტად. ეხლა ძირითადად აქცენტირებას რატო ვაკეთებ პოზიტიურ ფსიქოთერაპიას? იმიტომ რომ ფაქტიურად პოზიტიური ფსიქოთერაპიიდან გამომდინარე, იმდენად კარგად მუშაობს სპორტსმენების შემთხვევაში, რომ სხვა მიმართულების ფსიქოთერაპიისკენ არ მივდივარ. ანუ ესე იგი თუ რა შაულის პატრონი როცა ხარ, ეხლა ტყეში პანტისაძებლად არ წახვალ არანაირად. და ჩვენ ესე იგი აქტუალური კონფლიქტი და საკმანძო კონფლიქტი არის მნიშვნელოვანი კონფლიქტები, რომელიც არის გაცნობიერებული. ანუ აქტუალური კონფლიქტი არის რა ჩვენი მიმართულებით. მიხვედი სადღაც, რაღაცას ელოდები და არ დაგხვდა მოკლედ ის. ანუ ბუკინისტური დარბაზის ნაცვლად დახვდა სახიკლე ლუდის დარბაზი. დაახლოებით ესეთი რაღაცა. საკმანძო კონფლიქტი არის რა, ესე იგი ორ კართან დგეხარ ერთგან შენი სიმართლე უნდა თქვა, როდესაც რაღაცა პრობლემა გაქვს, უნდა ამოიღო ამაზე ხმა, მეორეგან უნდა გაჩვენდე. არჩევანს აკეთებ შენ, ან მიდიხარ იქით, ღიაობის მიმართულებით, ჩვენ ამას პირდაპირებას ვეძახით. ან მიდიხარ იქით, სადაც შენ იკეტები, ჩვენ ამას თავაზიანობის მიმართულებას ვეძახით. თუ შენ წახვედი ღიაობის მიმართულებით, შეიძლება პრობლემა მოგვარდეს იქვე, მაგრამ აქ პრობლემა არის მნიშვნელოვანი რა, ხშირ შემთხვევაში. და ხშირ შემთხვევას გეტყვით, ესე იგი გამოკვლევებით სოფლიოს მოსახლეობის დაახლოებით 90%, როდესაც სათქმელი აქვს მაგალითად სიმართლე და როდესაც საკუთარი სიმართლე უნდა შეინახოს გულში, 90% ირჩევს თავშეკავებულობას, ანუ თავაზიანობას. ანუ რა ხდება? წავიდა იქით. იასამნისფერი კარისკენ, სადაც არის თავშეკავებულობა და ჩაკეტილობა. როდესაც არის თავშეკავებული და ჩაკეტილი, ამ შემთხვევაში უკვე მუშაობას იწყებს საბაზისო კონფლიქტი. ეხლა რა არის ეს საბაზისო კონფლიქტი? საბაზისო კონფლიქტი ძირითადად შედგება ოჯახური კონცეფციებისაგან. ანუ რა არის? ოჯახური კონცეფცია, რომელიც ადრე მუშაობდა, მაგალითად
თავის დროზე კარგად, მაგრამ დღევანდელ დღეს მაგალითად არ მუშაობს. აი დაახლოებით ისეთი რაღაცა, რომ მე მაგალითად მეუბნებოდნენ, რომ ბავშვობაში თუ შენ უმაღლესი სასწავლებელი არ დაამთავრე, შენ ბედნიერი ვერასოდეს ვერ იქნები. მაგრამ დღევანდელ დღეს აღმოჩნდა ისეთნაირად, რომ შეიძლება სულ არ დავამთავრე უმაღლესი სასწავლებელი, მაგრამ ვიყო ბედნიერი ადამიანი, მაგრამ ის, რაც მე თავის დროზე დედაჩემმა მითხრა, ეს მართლა მითხრა თავის დროზე დედაჩემმა, უმაღლესი სასწავლებელი რომ ამთავრე, ეს უკვე მუშაობს. ეს არის ოჯახური კონცეფცია, ანუ რომელიც მოდის ოჯახიდან, რომელსაც ადამიანი ვერ აბიჯებს. ამ შემთხვევაში ის ბიჭი, რომელიც ფეხბურთის მოედანზეა გასული და რომელიც მამამისის ყურადღებიდან ვერ გამოდის, ამას უკვე ქვია საბაზისო კონფლიქტი. ანუ საბაზისო კონფლიქტი არის ის, რომ ამ ადამიანმა დაინახოს, რომ ის, რომ თავის დროზე მამამისი ამას ზედმეტ ყურადღებას აქცევდა, გადაჭარბებულ ყურადღებას უთმობდა, გასაგებია მიზეზების გამო, რომ მშობელი ხარ და შვილს ყურადღება უნდა მიაქციო. მაგრამ დღეს იგივე არ მუშაობს და რო არ მუშაობს, ეს ადამიანი ღიზიანდება. და იმისათვის როგორ ღიზიანდება, ასე ვთქვათ, უნდა მოვაცილოთ დამოკიდებულებას საკუთარი მშობლისადმი, ასე ვთქვათ, ცუდ დამოკიდებულებას. და ეს დამოკიდებულებები თავისთავად მე როგორც წეგან გითხარით, ეს დამოკიდებულებები უკვე ვლინდება, აი რა კარგია სტრუქტურულობა, უკვე ვლინდება პირველად აქტუალურ უნარებში, ანუ სიყვარულის უნარებში. ეს არის 13 უნარი. და ეს 13 უნარი, როგორც გითხარით, არის სიყვარულიც არის, კონტაქტიც არის, დროც არის, თავდაჯერებაც არის, მისაბაძი მაგალითიც არის და ამებზე მუშაობთ უკვე, მაგრამ აქ რო გადახვიდე, ჯერ უნდა შეხვიდე კონფლიქტში. აი მაგალითად, თუ ხარ აქტუალურ კონფლიქტში და თუ ხარ საკვანძო კონფლიქტში, შენ მუშაობ ბალანსის მოდელის მიმართულებით და მუშაობ მეორადი აქტუალური უნარებით. ანუ იმ უნარებით, რომელიც არის გაცნობიერებული. და იმ შემთხვევაში შემეცნებითი უნარები უბრალოდ, მაგრამ თუ შენ უკვე გაცნობიერებული აღარ გაქვს და პრობლემა მოდის, ეხლა ეს ბიჭი ბავშვობის მომენტი ახსოვს, მაგრამ ხო ვერ აცნობიერებს ამას, მაშინ უნდა უკვე შეხვიდე იქ და უნდა აღმოაჩინო ის საბაზისო კონცეფცია, რომელიც ამ ადამიანზე ცუდად მუშაობს. ამ შემთხვევაში საბაზისო კონცეფცია არის რა? მამამისი ეუბნებოდა ფრაზაში რომ გამოხატოთ. შენ თუ დღეს ერთგულს ვერ გაიტან, სახლში რომ მოხვალ მოგკლავ, ან ერთი კვირა სახლიდან არ გამოგიშვებ და იგივე მომენტი აქვს ამ ადამიანს. ანუ უნდა მოხდეს წვეთა და ამაში უნდა დაეხმაროს ფსიქოთერაპევტი. მაგრამ ფსიქოთერაპევტები როგორც მოგეხსენებათ, ყოველთვის არ არიან საფეხბურთო გუნდებში, სამწუხაროდ. და ხშირად ფეხბურთის მწვრთნელი იღებს ხოლმე თავის ფუნქციებს. მაგრამ მწვრთნელი თუ ფსიქოლოგიაში კარგად ერკვევა, შეიძლება ფანტასტიკურ შედეგებს მიაღწიოს. ამის უამრავი მაგალითი გვაქვს ჩვენ. ეს უფრო მენეჯერული ის არის. არა, პროფესია ხო, მაგრამ როდესაც ფსიქოთერაპევტი არ ახარ, შენ იძულებული ხარ, რომ ეს ფსიქოლოგის და ფსიქოთერაპევტის ფუნქცია აიღო. და აუღიოთ ეს დიდ მწვრთნელებს მაგალითად თავის თავზე და საკმაოდ წარმატებითაც. გინდათ მოგიყვეთ ერთი კარგი მაგალითი ფეხბურთთან დაკავშირებით. ისეთი დიდი მწვრთნელი, როგორც იყო ალექს ფერგიუსონი, ანუ ეს არის ლეგენდარული მწვრთნელი, მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი მწვრთნელად ითვლება, ბევრმა ფეხბურთის გულშემატკივრებმა კი არ მაიცის. თავის დროზე იყო მწვრთნელი ერთ-ერთ არც თუ ისეთ გამორჩეულ გუნდში, რომელსაც ეკვა აბერდინი. ეს არის შოტლანდიის ჩემპიონატი. ხო და შოტლანდიის ჩემპიონატში რო იყო, ეს აბერდინი არ თუ ისე წარმატებული გუნდი იყო, მაგრამ თვითონ ეს ფერგიუსონი იყო საკმაოდ გამორჩეული და ძალიან ნიჭიერი ადამიანი. და ფერგიუსონმა ეს გუნდი მიიყვანა ისეთ დონემდე, რომ ბოლო-ბოლო გავიდა ეს გუნდი შოტლანდიის თასის ფინალში. მაგრამ ამ თამაშების დროს ყავდა ორი მეკარე, ერთი რომელიც იყო კარგი მეკარე და მეორე რომელიც იყო ცუდი მეკარე. ხო და ეს ცუდი მეკარე ხდებოდა როგორი სიტუაცია, საკმაოდ უნიჭო იყო. საკმაოდ უნიჭო იყო და სასწაულ რაღაც შეცდომებს უშვებდა და ერთხელაც მივიდა თამაშებზე და უთხრა, რომ სერ ალექსო, მაშინ არ იყო კიდე სერ, მერე გახდა სერ. ან მე ინგლისის დედოფალმა მიანიჭა სერის ტიტული, მას შემდეგ რაც ცნობილი მწვრთნელი გახდა, უთხრა, რომ ეს კაცი გავაგდო თუ აქედანო. იმიტომ რომ ამან შეიძლება ჩვენ ისეთ სასწაულ მდგომარეობაში ჩაგვაგდოსო, შეიძლება გამოსავალიც ვერ ვიპოვოთ. მაგრამ აქ თან მნიშვნელოვანი მომენტი იყო რა, რომ თვითონ ეს ალექს ფერგიუსონი საკმაოდ უხეში დამოკიდებულება ჰქონდა სპორტსმენების მიმართ. ანუ უხეში როგორ შეიძლება ეყმირა კიდევაც, შეიძლება ცუდი სიტყვაც ეთქვა, საერთოდ ესეთ გამორჩეული ტიპი იყო, მაგრამ ამ ადამიანს, რომელიც იყო საკმაოდ უნიჭო მეკარე, არაფერს არ ეუბნებოდა. და როცა თანაშემწე უთხრა, რომ ეს ადამიანი გავაგდოთო გუნდიდან, არა მე ამას ვერ გავაგდებ, მე რო ეხლა ეს გუნდიდან გავაგდო, ჩათვალეო, რომ ადამიანი დაუყურებდა. შეიძლება ამ ცხოვრებაში ვერასოდეს ვერაფერს ვერ მიაღწიოსო და იყოსო და თავის დროზე არ ვიცი, შეიძლება რაღაცა მოხდეს. მოკლედ დატოვეს ეს კაცი და თანამ მეკარეს ჰქონდა. საოცარი თვისა და თავი ეგონა ძალიან მაგარი მეკარე.
და ყოველთვის ამბობდა რომ მე ვარ გენიალური მეკარე და მე რო ვიღაცა ბურთს მირტყავს, იმიტომ მირტყავს რომ და გოლს იმიტომ მიიტანენ რომ თქვენ ცველები როგორც ასეთები არ ვარგიხართ. და მე რო ბურთს ვერ ვწოდები, იმიტომ ვერ ვწოდები რომ იმან დამირტყა ისეთი ბურთი რომ მე ვერ მივწოდი, იმიტომ რომ ეს იყო აუღებელი, თორე ჩემისთან და შესაძლებლობების ადამიანს არანაირი პრობლემა არ აქვს. და მოკლედ მოვიდა შოტლანდიის თასის ფინალი. და შოტლანდიის თასის ფინალში ეს ჩვენი აბერდინი, ასე ვთქვათ, შეხვდა Glasgow Rangers, რომელიც იყო ძალიან მაგარი გუნდი იმ პერიოდში. და ძირითადად მეკარე დაიმტვრა. და დარჩა ეს უნიჭო მეკარე. ფერგუსონი მივიდა და ამ მეკარეს უთხრა, აი დაიმახსოვრეო. უпростоრად კი არ დაიმახსოვრე, შენ ხო გახსოვს რომ ერთადერთი ადამიანი, ვისაც შენი ნიჭიერებისა და შენი გენიალურობა შეერდო, ვიყავ მეო. კიო მახსოვს, ხო და შენ ეს უნდა დაამტკიცო რა. მოკლედ თამაში რომელიც დაახლოებით ესე იგი 6-ით 4 თუ 7-ით 4 უნდა მოიგო Glasgow Rangers, მოიგო აბერდინმა 4-1. იმიტომ რომ ამან აიღო მკვდარი ბურთები. მკვდარი ბურთებში იგულისხმება რა, სასწაული შედეგი დადო. იმიტომ რომ ამ ადამიანს შეიძლება რომ იყო ყველაზე მაგარი და ყველაზე ისეთი მოხერხებული. მიუხედავად იმისა, მან ეს არ იცოდა რომ არ იყო ნიჭიერი. მაგრამ ეს იყო რწმენა. და სპორტსმენი რომელიც მოდის ჩვენთან, ძირითადად არის რწმენის მომენტებია. თორე იგივე მაგალითად, როდესაც იმაზე გადიხარ, მოედანზე გადიხარ თუ საფეხბურთო მოედანს თუ თავი დავანებოთ, მოჭედა ვერ ვავიღოთ, რაც ჩვენთვის უფრო ტრადიციულია. როდესაც შენ გადიხარ მოედანზე, უпростоრად დარბაზი ხალიჩაზე. როცა გადიხარ, შენ შეიძლება შეგეხსნას პრობლემები მხოლოდ ორ შემთხვევაში. თუ ფიქრობ ბრძოლის წინა პერიოდზე, წარსულზე და თუ ფიქრობ ბრძოლის მომავალზე. ანუ ვერას ვიძახი რომ აქ ამ შემთხვევაში როცა უკვე გასული ხარ ხალიჩაზე, შენ უნდა დარჩი აქ და ახლა. შენ თუ წახვედი იქ და წახვედი იქ, მაშინ შედეგზე ვერანაირად ვერ გახვალ. და იგივე ამას სახარებაში წერია რომ ნუ ფიქრობ ხვალინდელ დღეზეო. ახლა ხვალინდელ დღეზე ლაპარაკი რა არის? იმიტომ რომ უნდა იფიქრო, უნდა დარჩი აწყოში. თუ სპორტსმენი აწყოში არ დარჩები, შედეგზე ვერ გადიხარ. როგორც კი საკუთარ თავზე ეჭვ შეგეპარება, საკუთარ თავში უпростоრად, მაშინ იწყება პრობლემები. იგივე ამ ჭიდაობიდან გამომდინარე, ჩვენ გვყავს მაგალითად ისეთი ძალიან კარგი სპორტსმენი ილია თოფურია, რომელიც ამ შერეულ ბრძოლებში მონაწილეობს. ანუ ეს კაცი, როდესაც კონფერენციაზე მე დავაკვირდები, ამ კაცს დიდი ხანია. არ მარტო მე მთელი მსოფლიო ვაკვირდება, მაგრამ ყოველთვის აქვს როგორი მომენტი, იცით, როდესაც პრესკონფერენციაზე გამოდის და ჟურნალისტი უსვამს კითხვას, რომ როგორ ფიქრობ, შენ მოიგებ თუ ვერ მოიგებ? ეს ადამიანი არასოდეს არ ამბობ, რომ ვეცდები რომ მოვიგო. თუ გამიმართლა მოგო, მე აუცილებლად მოვიგებ. ანუ ეჭვის ქვეშ არ აყენებს თავის გამარჯვებას. ანუ წინასწარი განწყობა, ვიზუალიზაცია აქ ისეთი, რომ აუცილებლად მოიგებს და შედეგზე გადის. ანუ თვითრწმენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა. და ამ შემთხვევაში სპორტსმენისთვის თავდაჯერებულობას და ასევე სილაღეს, იცით, აი მე ხშირად მიფიქრია, რომ ის ცხოველთა სამყაროში ცხოველს კომპლექსი ხო ადამიანს აქვს, ცხოველს არ აქვს. კომპლექსი არ არის ცუდი სიტყვა, ეს არის დაფარულ შინაარსებზე მძაფრი ემოცია, რომელიც არის გასარკვევი, რა შინაარსია დაფარული და ეს მძაფრი ემოცია რამ გამოიწვია. თითოეულ შემთხვევაში და შესაძლებელია რომ მისი გადალახვაც მოხდეს და მისი ძლიერ მხარეთ ქცევათ. ეს თერაპიის დროს ხდება. მაგრამ აი თქვათ ის რომ აი პანტერა რო წარმოიდგინოთ, რომელიც გამოდის სანადიროდ, ის არის თავის ხელში სრულიად აუტენტური, თავისუფალი ლაღი და ეს სილაღე მასში იწვევს სწორედ იმ აქ და ახლა საფრთხესაც ზომავს და მას შეუძლია რომ ინადიროს. და აი ეს მდგომარეობა სხვაშორის აღმოსავლურ სპორტში არის იმდენად კარგად სწავლობენ მოდუნებას სხეულის და სხეულის მართვას, რომ თითქოს მოდუნებულმა სხეულმა რა უნდა ქნას, მაგრამ დაძაბული ვერაფერს ვერ შვება. დაძაბული სხეული, იმიტომ რომ მთელი ენერგია მიდის კუნთების დაჭიმვაზე და სანამ რამე სიზამს, ეს ანუ მოიხსნას დაჭიმულობა და რამე გააკეთოს, იკარგება რაღაც ის სითბო, ის ენერგია, რომელიც ატეფი რასაც გამოყოფს, ასე ვთქვათ, ხო? და აი ეს ხომ უნდა ისწავლებოდეს, თქვენ სწორად ბრძანეთ, ალბათ ძალიან ბევრი მწვრთნელია, რომელმაცაც ეს ბუნებითად აქვს, თავის გამოცდილებით აქვს, გონიერია და ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც შინაგანი ფსიქოლოგიზმი აქვს ისეთი, რომ
ვთქვათ, შეიძლება ბევრი ისწავლოს და მაგამდე ვერ მივიდეს. ძალიან მნიშვნელოვანია ასწავლოს სხეულის და ემოციების მართვა. და აი რა არის საკმაიც მთავარი წინაღობა ადამიანისთვის თქვენ როგორ ატყობთ? იგივე თუ თქვენი ძირითადი პოსტულატებიდან შევხედავთ აზროვნება, ეს საქმიანობა, კონტაქტი თუ აი რა, თუ სხეული? ოთხივე. აქ გააჩნია ადამიანს. ზოგი ადამიანისთვის, მაგალითად, ზოგი სპორტსმენისთვის პრობლემა არის სხეული. ამ შემთხვევაში შეიძლება გადაჭარბებულად იყო მაგალითად დაკავებული. ფიქრობდე მხოლოდ სხეულზე და არ ფიქრობდე მაგალითად სულზე. შეიძლება მაგალითად იყო გადაჭარბებით, მაგალითად კონდეს რაღაცა კონტაქტებში კონდეს, მაგრამ ამავე დროს არ კონდეს საზრისი. საზრიში იყო მაგალითად, ანუ ერთ-ერთი სფერო თუ მოიკოჭლებს, როდესაც მოიკოჭლებს, მაშინ უკვე იქნება პრობლემა და ეს პრობლემა უნდა დარეგულირდეს. ანუ დაკლებულმა სფერომ უნდა მოიმატოს, რომ შემდეგ ოთხივე გასწორდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმისათვის რომ ადამიანმა ბალანსი შეინარჩუნოს, თქვენ კარგად გაგახსენდათ პანტერას და სხვადასხვა პანტერას მაგალითზე შემიძლია თქვა, რომ პანტერა მაგალითად როდესაც მიდის და მაგალითად აქვს რაღაცა ნანადირევი, ასე ვთქვათ. ნანადირევი თუ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცას აკეთებს. ნანადირევი თუ ხეზე ასვლისას ჩამოუვარდა, პანტერა არასოდეს არ ბრუნდება. არასოდეს. აგრძელებს გზას. ეხლა პანტერამ ეს რამდენად იცის არ ვიცი, მაგრამ აქვს მემღებლობა, დაკარგა და გაიარა. და სპორტსმენა როცა ეს იცის, როდესაც შენ გამოდიხარ მოედანზე და ან გოლი გაგიტანეს, ან წაგაქციეს, შენ თუ იმაზე იფიქრე, შენ ვერანაირად ვერ მიაღწევ წარმატებას. ანუ რაღაცა რომ მოხდა და გაიარე. კი ბატონო. წადი წინ. მხოლოდ წინ და წახვიდე. ანუ წარსულზე ფიქრი უკვე უნდა მოვიკლოთ წარსულ დროებზე დარდი რა. არ შეიძლება არანაირად. მაშინ დარჩები იქ. ეხლა თქვენ წარმოგიდგენთ ისეთი განვითარებული ფეხბურთელი, განვითარებული კი არა, უпростоრად ისეთი კარგი ფეხბურთელი, რომელზეც ახლა ყველა და ყველგან ლაპარაკობს, ხუჩა კვარაცხელია. ადამიანი, რომელიც მაგალითად პარის სენ-ჟერმენში აკეთებს სასწაულ შედეგებს დებს. ეხლა თქვენ წარმოგიდგენთ პარის სენ-ჟერმენში თამაშისას ხუჩა კვარაცხელია, რომ ფიქრობდეს იმაზე, რას აკეთებდა ის ყაზანის რუბინში. ხო ვერ იქნება წარმატებულია რა. ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება. და შენ მაგალითად ადამიანი, რომელიც ხარ განვითარებული სპორტსმენი, რომელიც მაგალითად რაღაცა მსოფლიო რეკორდი მოხსენი ხო? თუ მაგალითად იმაზე დაიწყე ფიქრი, რასაც შენ აკეთებ, მე შეჭრებისას ვიძახი თორე, სხვა დროს ფიქრის დროს რაზეა ლაპარაკი, აანალიზებ ყველაფერს. შენ თუ წარსულში დაბრუნდი, მაშინ უკვე არის პრობლემები რა. უნდა დარჩი აქ და ახლა. ისევ და ისევ ჩვენ ძირითადი პრინციპი არის რა, რომ ნუ ფიქრობ ხვალინდელ დღეზე. ანუ ნუ ფიქრობ ხვალინდელ დღეზე ნიშნავს იმას, რომ შენ უნდა დარჩი აწყოში. ხო და თუ მაგალითად წააგე, არც ეგ არ არის პრობლემა. წააგე და წაგება რა არის? წაგება არის ძალიან დიდი გამოცდილება. ძალიან დიდი გამოცდილება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წაგებით მე იწყება კათარზისი და ეს კათარზისმა შეიძლება მოგცეს ისეთი შედეგი, რომ უბრალოდ თქვენ თქვის არ იყოს, უნდა მოეშვა ადამიანი და ლაღად უნდა იყო, მაგრამ შენ უნდა დაიხარჯო. სხვათა შორის იცით აი ბაზისურ კონფლიქტზე რო საუბრობდით ბაზაში ჩვენ ძალიან ბევრი რამე არ ვიცით, წვდომა არ გვაქვს იქ რა სცენარებია, რა პატერნებია ჩალაგებული, იგივე რა კონფლიქტებია და ამასთან წვდომა რო არ გვაქვს, ჩვენი უნებლი ექცევა ხშირად აქედან არის გამომდინარე, მაგრამ რაღაცა ქართულ სპორტში ჩემი დაკვირვებით მე ძალიან ესეთი ამ შემთხვევაში დილეტანტურად ვიტყვი, მგონია რომ ჭიდაობა და რაგბი განსაკუთრებით წარმატებული, იმიტომ რომ ძალიან იდენტიფიკაციას აკეთებს საკუთარ ერის, საკუთარი ხალხის ტრადიციების და თქვათ ასე იმ წესების მიმართ, რომელიც ქონდა ქართველს ოდითგანვე. ხო, აი თქვათ რაგბის ერთ-ერთ გუნდზე იყო უკან ქონდათ ვაზი გაკეთებული, ესე შეუკვეთეს. და აქ იყო არსი ის, რომ თურმე ქართველი მებრძოლი, როდესაც მიდიოდა ბრძოლაში, უკან ვაზის ტოტი ქონდა მიკრული, რომ მოკვდებოდა და დაიმარხებოდა. და შეიძლება ვერც დამარხულიყო ხო ზოგჯერ, რომ მის იმ ადგილზე ვაზი ამოსულიყო. ანუ ეს ისეთი
გენეტიკური ინფორმაცია ქართველისთვის, რომელიც აკავშირებს აი თავის მიწას, თავის წყალს, თავის, რა ვიცი, ყველაფერს, მიწას და ზეცას აერთიანებს, რომ აი ის რომ ძალიან ემოციური იყო ჩემთვის, როდესაც ეს აღმოვაჩინე, რომ მათ ზურგზე ვაზი ეხატათ, ზუსტად მაგის გამო. აქ იმხელა უკვე ისტორიაა ჩადებული, თითქოს რომ გამოდის ბრძოლის ველზე გამოდის, მართლა ბრძოლის ველზე, პირდაპირ მნიშვნელობით და არა ვთქვათ რაღაც სპორტულ მოედანზე, სადაც ის ერთობა და შეიძლება თუმცა არ შეიძლება, მაგრამ სისხლიანიც კი აგრძელებს თამაშს, რაღაცა არ ნებდება, არ ჩერდება და აი ჭიდაობასაც აქვს ეს, იმიტომ რომ ჭიდაობაც აი საქართველოში სოფელში ჩვეულებრივი გასართობი იყო ჭიდაობა, ხო ეს ქართული ჭიდაობა ჩემი აზრით ერთ-ერთი უნივერსალური ჭიდაობა, არ ვიცი რამდენად ის ოლიმპიურ თამაშებში შედის, მაგრამ რაღაც ელემენტები რო არის შეტანილი მისი ბევრგან, ეს ვიცი. ჯიუდოში არის ქართული ჭიდაობა, თავისუფალ ჭიდაობაშიც არის. თავისუფალს, მაგრამ თვითონ ქართული ჭიდაობა რაც არის. და ეს იყო ჩვეულებრივი გასართობი, როგორც ცხენი, როგორც თქვათ ხმლის ქნება და ასე შემდეგ. აი თქვათ გურულები, როდესაც პირველად აღმოჩნდნენ ამერიკაში ცირკი რო წავიდა, ცხენოსნები, გაოცებულები დარჩნენ ამერიკა, რომელიც ითვლებოდა ცხენოსნობის ქვეყანად, ხო, სადაც თქვათ იმდენად ფლობდნენ ამას. ეს ნიჭიერება, რომელიც არის, რა თქმა უნდა, ბუნებრივად, არტისტიზმის ნიჭიერება, ამას დამატებულია აი ეს რაღაცა ძალიან დიდი დრაივი, დიდი ენერგეტიკა, რომელიც არის, აი სამშობლოს სიყვარული, რაღაც შენი ქვეყნის, შენი კუთხის, შენი თავის წარმოჩინება. როდესაც ალბათ ფიქრობ, რომ შენ მთელი სამშობლო გიყურებს და დღეს ამ პერიოდში ძალიან ბევრი ომია ჩვენს გარშემო სამწუხაროდ, მაგრამ რაღაცა დრონებით და ღილაკებით და ეს ძალიან სამწუხაროა რომები ხდება და ერთადერთი თითქოს რაღაცა ბრძოლის და იდენტობის გამოხატვა ხდება ხოლმე სპორტულ მოედანზე ადამიანისთვის და ღმერთმა დაიფაროს რომ მოგვიწიოს თქვათ სხვა ბრძოლის ველზე მართლაც, იმიტომ რომ მშვიდობა ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანისთვის, თუ მშვიდობა არ იქნება იქ სპორტსაც ადგილი არ აქვს, რა თქმა უნდა, ან ვერ ექნება. აი ამ мотиваციას როგორ აძლევთ, აი ამ ბაზისურ ნაწილთან როგორ ახერხებენ ისინი კონტაქტში შესვლას. ოღონდ მე ცოტა სხვა კუთხით შევხედე, არა ვთქვათ მამაშვილის, დედაშვილის კონფლიქტს, რომელიც შეიძლება იყოს ბაზაში, რა თქმა უნდა, არის, იმიტომ რომ ის წინადადება, რომ შენ თუ 10-იანს არ მიიღებ, სახლში არ მოხვიდე, ან შენ თუ გინდა რომ მე მიყვარდე, შენ უნდა იყო საუკეთესო, ეს ადამიანში იწვევს სწორედ წაგების წარმოუდგენელ შიშს და დაცემის. აი ამაზე როგორ მუშაობთ ამ ბაზისურ კონფლიქტებზე? ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხეთ თქვენ ამ იმასთან. მაგალითად, როდესაც ადამიანი გამოდის და ეს ხდება ყურადღების ეპიცენტრში ექცევა, ასე ვთქვათ. ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოგეხსენება ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ბევრი წარმატებები, ასე ვთქვათ, არ აგვაქვს. მაგრამ აი ეს მე რომ მამარდაშვილი გამახსენდა. მამარდაშვილს აქვს ესეთი რაღაცა ნათქვამი თავის დროზე, გახსოვთ კიდევაც კარგად, რომ ჩვენ ქართველებმა უნდა მოვახერხოთ სოფლიოში თანამედროვე სამყაროში თანდასწრება. ეს თანდასწრება რა არის? ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ორი მიმართულებით გავაკეთოთ თანდასწრება. ერთი არის მეცნიერება, მეორე არის სპორტი. ეხლა მეცნიერება არ არის ისეთი საყოველთაო და ისეთი სახალხო, ასე ვთქვათ, რომ ყველაფერი გაიგოს. მაგრამ ის, რაც შეეხება სპორტს, ჩვენ შეგვიძლია მაგალითად ამის გაკეთება და ამას ქართველები ვაკეთებთ კიდევაც. იგივე ფეხბურთთან დაკავშირებით სულ ბოლო მოვლენებს რომ დაუკავშირდეთ. იგივე ეს მაგალითად ხვიჩა კვარაცხელიას ეპიზოდი, სამი სიმღერა დაწერეს მაგალითად ფრანგმა გულშემატკივერმა და სამივე სიმღერაში გამიკვირდა სხვათა შორის აქცენტები არის გაკეთებული, ეს არის ქართველი. ჟორჟიან და ეხლა იქ ვიღაცა საფრანგეთში რომელმაც შეიძლება იცოდა რომ საქართველოს იცოდა მაგალითად მარტო სტალინით, ხო, აღარ არის ბატონო საქართველოს მარტო სტალინი, მაგრამ ამ ადამიანმა მაგალითად გააკეთა ის, რომ მისი მეშვეობით ფაქტობრივად ქართველი ფეხბურთელები აღმოჩნდნენ უკვე გამადიდებელი შუშის ქვეშ. და ეხლა ასეთი რაღაცა რო ხდება, უკვე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა იწყება ეტაპები, იმიტომ რომ სპორტს აქვს თქვენ კარგად აღნიშნეთ, რომ სპორტი არის მშვიდობის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. მე თავიდან პიერ დე კუბერტენზე რო ვლაპარაკობდი,
მას აქვს ასეთი რაღაც და ოდა სპორტს. და რომელიც იწყება ესე, ო სპორტო შენ მშვიდობა ხარ. ეს არის რა, სპორტის ძირითადი ფუნქცია. სპორტის გამო მაგალითად ყოფილა საფეხბურთო თამაშების დროს ომები გაჩერებულა. ოლიმპიური თამაშების დროს ხო ვიცით რომ ომები ყოველთვის ჩერდებოდა და ომი მოკლედ იყო ცუდი ტონი ამ შემთხვევაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და როდესაც ადამიანმა ეს იცი, შენ სპორტსმენმა ეს იცი რომ შენზე ამდენი რამეა დამოკიდებული რომ შენ ხარ ადამიანი ხარ ელჩი რომელსაც გაგაქვს შენი ქვეყნის სახე. ის რასაც სპორტსმენი არ ვიცი სამწუხაროა თუ სასიხარულო ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ ის რასაც სპორტსმენი მოახერხებს, იმას ვერ მოახერხებს ვერც მეცნიერი, ვერც მწერალი და ვერც პოლიტიკოსი. არ ვიცი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, მაგრამ სპორტსმენებს ეს რესურსი აქვთ. და მადლობა ღმერთს არიან საქართველოში ადამიანები, ვისაც ამის გაკეთება შეუძლიათ. და მე რა ხდება, იცით კიდე მე როდესაც მაგალითად ამათომ შეჯიბრებაში არის სპორტული მაგალითად დიდი წარმატება, ხო გახსოვთ ევროპის ჩემპიონატზე რომ გავიდა საქართველოს ნაკრები რა ხდებოდა. ანუ ხდება ის რომ მე ჩვეულებრივი გულშემატკივარი რომელსაც მაქვს რაღაც ჩემი რაღაც ინდივიდუალური რაღაცა იდენტობა, უცბად აღმოჩნდის საერთო სახალხო იდენტობაში და ესე იგი ის რომ გახდა ევროპაზე რომ გავიდა, მეც ბედნიერი ვარ და ყველანი ვართ ბედნიერები და ერთიანები და ესეთი სპორტული გამარჯვებების შედეგად ბევრი რაღაცა ხდება რა. ერის მენტალიტეტი ხანდახან ხდება გადატეხა და შეიძლება მაგალითად წარუმატებელი ადამიანი, წარუმატებელი თვითონ ქვეყანა, უცბად გახდეს წარუმატებული ქვეყანა. ამისი მაგალითები უამრავი არსებობს ისტორიაში, სპორტის ისტორიაში. და ძალიან კარგად შენიშნეთ ამ შესანიშნავ ახალგაზრდაზე ხვიჩა კვარაცხელიაზე, რომელსაც პრინციპში პიროვნული წვლილი შეიტანა ძალიან დიდი, აი თვითონ მისმა პიროვნებამ, გარდა იმისა, მისმა თამაშმა რაღაცა თითქოს გააცოცხლა და გააღვიძა გულშემატკივარი. იმიტომ რომ საერთოდ არავინ აღარ უყურებდა. რა თქმა უნდა, სოფლიოს უყურებდნენ, ევროპასაც უყურებდნენ, მაგრამ ესე მიმდინარე კლუბების თამაშებს ჯერ ნაპოლით დაიწყო, ახლა პარიზში რო თამაშობს და ეს გახდა მართლაც საყოველთაო. მე ზოგჯერ ვმუშაობ, როდესაც არის ხოლმე ფეხბურთი და გარეთ ხვდები ფანჯრებში რა ხმებიც გამოდის, რა მოხდა, აი გოლი გაიტანეს თუ არ გაიტანეს თუ რაღაცა აღარც არის საჭირო ზოგჯერ ამისი ნახვა. იმდენად დიდი ვიბრაციაა და იმდენად დიდი ემოციაა და ნამდვილად დიდი სიხარული მოუტანეს ამ ადამიანებმა და არა მარტო ხვიჩამ, არაჩვეულებრივი ბიჭები არიან, ერთმანეთზე უკეთესები და უმეტესობა სადღაც თამაშობს და წარმატებულია იმ თავის სხვადასხვა გუნდში, სადაც არიან. და ამ ახალგაზრდებმა თითქოს სისხლი გადაუსხეს ჩვენ სპორტს, იმიტომ რომ აი ფეხბურთი როგორც ჩანს, როგორც აღმოჩნდა, თითქმის ყველაზე პოპულარული მსოფლიოში ყოფილა. როგორც აღმოჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს, რა ვიცი, ჩოგბურთი და ბევრი კალათბურთი, არაჩვეულებრივი სპორტია და იქაც ქართველები ყოველთვის თავის სიტყვას ამბობდნენ კალათბურთშიც. კი ბატონო. მაგრამ რაღაცა მაინც მეტი ყურადღება უფრო ხო, იცით რა საყოველთაო. აი მაგალითად სპორტული სკოლები საქართველოში, თუნდაც ფეხბურთს რო შევეხოთ. სპორტული სკოლები საქართველოში არის, მწვრთნელებიც არიან. ეხლა ადრე მაგალითად არ იყვნენ მაგალითად მაღალი კატეგორიის მწვრთნელები, მე როგორც ვიცი ეხლა რაღაც დონე მოიმატა, არის უკვე სხვადასხვა კატეგორიის მწვრთნელები არიან, მაგრამ აქ ისევ და ისევ მივდივართ იქ, სადაც უნდა მივდიოდეთ ალბათ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ფსიქოთერაპიაზე და ფსიქოლოგიაზე ვლაპარაკობთ. არ არიან ფსიქოლოგები და ფსიქოთერაპევტები ამაში ჩართულები. ის რომ მწვრთნელი არის კარგი, ჭკვიანი და განათლებული კაცი, ეს არ არის საკმარისი. იმიტომ რომ აი მაგალითად წარმოვიდგინეთ მწვრთნელი, რომელიც იღებს თავის თავზე ფსიქოთერაპიულ ფუნქციებს. თუ გინდა იყო წარმატებული მენეჯერი, შენ 50% უნდა იყო მწვრთნელი, რომელიც არის გუნდის ფიზიკურ, ტექნიკურ და ტაქტიკურ მომზადებაზე პასუხისმგებელი და არ გარდა ამისა უნდა იყო შენ ფსიქოთერაპევტიც. გავიგე მაგალითად ხარ კარგი ფსიქოთერაპევტი, მაგრამ კარგ ფსიქოთერაპევტს ეხლა კარგად მოგეხსენება ჭირდება სუპერვიზორი. ამ ეხლა მწვრთნელს ყავს სუპერვიზორი, არ აყავს სუპერვიზორი. ეს როგორი მიმართულებით მუშაობს? ამას გონია შეიძლება იყოს კარგი ფსიქოთერაპევტი, მაგრამ არ არის სინამდვილეში კარგი ფსიქოთერაპევტი. შეიძლება ამ ადამიანის მაგალითად ერთმა არასწორმა რჩევამ, რომელიც შეიძლება ამას გონია რომ კარგია.
შეიძლება სპორტსმენს საერთოდ დააკარგინოს ინტერესი. პროფესიონალები არიან საჭირო, ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოთერაპევტი და ფსიქოლოგი სპორტული გუნდებისთვის. სპორტული ფსიქოლოგია და სპორტული ფსიქოთერაპია ნამდვილად და თქვენ გაქვთ რამე გამოცდილება? აი საზღვარგარეთ რა ხდება ამ მხრივ და კიდევ ჩვენი დრო იწურება და მინდა კითხოთ ასე თქვენ თუ გაქვთ რამე კონტაქტები და შეთავაზებები სამწვრთნელო კორპუსთან? არა მარტო ფეხბურთის, რაგბის იქნება თუ ჭიდაობის თუ ჩოგბურთის და კი ბატონო, ჩემთან ყოფილან სპორტსმენები უვლიათ და საკმაოდ კარგ შედეგებზე გავსულვართ და თან რაშია ისეთ საქმე სპორტსმენებთან მუშაობა არის გაცილებით იოლი. ანუ რატო? იმიტომ რომ ფსიქოთერაპიის პრობლემა როგორც სპორტში და ფსიქოლოგიის პრობლემა როგორც სპორტში ის ზოგადად ერშიც არის მაგის პრობლემა, მაგრამ არასპორტსმენი ადამიანისგან სპორტსმენი განსხვავდება რით? არასპორტსმენი ადამიანი არ არის მობილიზებული. სპორტსმენები ძალიან მობილიზებულები არიან. დისციპლინა. ხო, მე რომ მაგალითად ცხოვრებაში არასპორტსმენ ადამიანს რაღაცა პრობლემა მომევა, მე ამ პრობლემაზე შეიძლება წავიდე, ვიფიქრო, ერთი კვირა ოთახში ჩავიკეტო, სადღაც აგარაგზე წავიდე, არ გამოვიდე და ნუ გადაწყვეტილება მე მივიღო 2 თვის მერე. ამ დროს რა ხდება სპორტში? როცა მოედანზე ხარ და როცა ხალიჩა ყისიერი გადაწყვეტილება უნდა მიიღო და გადაწყვეტილებას იღებ აწყოში. აკეთებს სწრაფად და ეს შესაბამისად ადამიანს აძლევს საშუალებას რომ იყოს მობილიზებული. და სპორტსმენებთან მუშაობა ამიტომ კომფორტულია. ძალიან მობილიზებულები არიან, სწრაფად იღებენ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ნუ აქ უკვე აქვს არის კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც მინდა გამოვყო. ფსიქოთერაპევტი რო წარმატებული იყოს სპორტსმენთან, ამისათვის არის 3 ძირითადი რამე საჭირო, რომელიც თავისთავად ქრისტიანობასაც უკავშირდება, მაგრამ ну კარლ როჯერსს აქვს ნათქვამი რომ მოკლედ თუ გინდა ფსიქოთერაპევტი წარმატებული იყოს 3 რამე უნდა გქონდეს. პირველი უნდა გქონდეს სიყვარული, უნდა გქონდეს ემპათია, ანუ თანაგანცდა და უნდა გქონდეს მიმღებლობა. თუ ფსიქოთერაპევტს სიყვარული, ემპათია და მიმღებლობა არ აქვს, შენ სპორტსმენთან კი ბატონო იმუშავებ, მაგრამ კარგად ვერ იმუშავებ. ანუ ეს მომენტები უნდა გქონდეს რა. და შედეგზე აუცილებლად გახვალ. ნამდვილად ესეა, ზოგადად ფსიქოთერაპია ეგ არის მაგ ტრიადაზე დგას რა თქმა უნდა და არა მარტო, მაგრამ ეგ არის ფუნდამენტი და მით უმეტეს ძალიან კარგად შენიშნეთ, რომ ყველაზე აქ დაახლა არის სპორტსმენი და ყველაზე მეტად მას ჭირდება ამ უნარჩვევების გამომუშავება, ვერ გადაავადებს, თქვათ იგივე გამომდინარე შედეგიდან და გამომდინარე სისწრაფიდან, როგორ იცვლება ყველაფერი და რა ვიცი, ალბათ უნდა შესთავაზოთ ამ თქვენი თავი და ფსიქოთერაპიამ აიღოს თავის თავზე ფსიქოთერაპევტებმა ეს ნაწილი, რომ დახმარება შესთავაზოს, რამდენად მათ აქვთ მიმღებლობა ამის ესეც საინტერესოა თვითონ მწვრთნელებს, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი, გუნდებს ყავთ თავისი ფსიქოთერაპევტები უცხოეთში, ჩვენთან. უცხოეთში კი, თავისი, რომელიც კიდე ცალკე მუშაობს ინდივიდუალურადაც და ჯგუფურადაც მათთან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩვენ ძალიან გვახარებენ, ეს ადამიანები ჩვენ გვაძლევენ ძალიან დიდ სტიმულს და მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე უსურვოთ მათ დიდი წარმატება. ყველა მიმართულებით, ვინც ამჯერად ჩვენ სპორტზე ვსაუბრობდით, მაგრამ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ქართველს და ზოგადად ადამიანს ამ მზის ქვეშეთში მშვიდობა, სიკეთე და ბედნიერება და ის რომ ფსიქოთერაპია და ფსიქოთერაპევტის ადგილი იყოს, თქოთ, შემჩნეული, დანახული და დაფასებული, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება. და ადამიანი თუ დახმარებას არ ითხოვს, ეს უკვე პრობლემაა და ეს უკვე ესეც საფსიქოთერაპიოა, იმიტომ რომ ესე იგი მას არ აქვს იმედი, რომ ვინმე დაეხმარება და ეს იმედი თქვენ თავშიც ახსენეთ, შეიძლება იქ თქვენ სხვა იმედსაც გულისხმობთ, მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ სამყაროში ეს სამყარო შექმნა ღმერთმა, ღმერთი არის უზენაესი და ადამიანი როგორც მისი ხატება და მსგავსება, თუ იმას თხოვ დახმარებას ის იქ აუცილებლად გამოჩნდება ვიღაც ისეთი, ვინც დაგეხმარება. ერთს დავამატებ და რა შეიძლება საქმე ზოგს მაგალითად ფსიქოთერაპევტი წარმოადგენს ადამიანი, რომელიც მაგალითად ყუდრო გარემოში ზის და ელაპარაკება კლიენტს ან პაციენტს.
დღევანდელი სიტუაცია ისეთნაირად დადგა უკვე სამყაროში მიმდინარე მოვლენები, რომ ფსიქოთერაპევტი მარტო კაბინეტის ადამიანი ვერ იქნები და არც უნდა იყო. ფსიქოთერაპევტმა თუ არ აიღო თავის თავზე განმანათლებლის ფუნქცია, ანუ შენ რომ რაღაცა ცოდნა გააქვს, შენ თუ მე არ გამინაწილე და სხვას არ გაუნაწილე, ხო? ხო იცით როგორ არის, ცოდნა სიმდიდრეა, მერე იმისთანა მადლიანი სიმდიდრეა, რომ რაც უნდა სხვებს გაუყო და გაუნაწილო, შენ არა დაგაკლდება რა. ეს უნდა გააკეთონ ფსიქოთერაპევტებმა, იმიტომ რომ ბევრი უნდა ვილაპარაკოთ ამაზე და ყველგან უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ მარტო სპორტში არ არის ფსიქოთერაპიის ნაკლებობა, ერშიც საკმაოდ ნაკლებობაა ფსიქოთერაპიის. იმიტომ რომ ჩვენთან როგორც წესი ადამიანებს ევროპაში მაგალითად ყველას ყავს ფსიქოთერაპევტი, სპორტსმენებს სულ ყველას ყავს, მაგრამ ადამიანებს დაზღვევაა ფსიქოთერაპევტი. ჩვენთან ესეთ რაღაცა არ არის. დაიწყეს ნაწილობრივ არის უკვე დაზღვევა და ზოგიერთმა სადაზღვევამ სხვათა შორის ეს ძალიან მისასალმებელია. და იმედია ყველაფერი იქნება კარგად. დიდი მადლობა მამუკა მობრძანებისთვის, ასეთი საინტერესო საუბრისთვის და ცოტათი განსხვავებული პერსპექტივიდან დაგვანახეთ თერაპიაც და სპორტიც. მადლობა თქვენ. იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენი თანამშრომლობა კვლავაც გაგრძელდება კიდევ მობრძანდებით ჩვენთან. მადლობა, მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ფსიქოთერაპევტი ბატონი მამუკა ბადრიძე. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.